Regionalii s-au străpus să medicină dahmare, bist tehnicuri ahtur, vada srul, dar să medicină da computerul, inventarii boloit, abzem, scaitam tianetis region scadaica. Să medicină aparaturi, regionalii s-au străpus ora să ecuse echipaje ahtur, computerul, tehnica, ghis am odtahut, raionul filial și ganețul. Ჩვენმა ცენტრმა დაასრულა ტელეკოტნის მასშტაბით აღნიშნული ტექნიკით და აღჭურვილობით აღჭურვის პროცესი. Ასევე დღეს რაიონის სამსახურის უფროსებს და სამედიცინო პერსონალს ჩაუტარდება შესაბამისი ტრენინგები. ყველაფერი ესკეთება იმისთვის, რათა საქართველოს ყველა მოქალაქე მიიღოს მაღალი ხარისხის გადაუდებელი დახმარების სერვისი. მცხეთა-მთიანეთის რეგიონს გადაეცა ახალი სამედიცინო აღჭურვილობა, რაც მისასალმებელია იმ კუთხით, რომ ჩვენს მუშაობას ბევრად გაამარტივებს, უფრო გაამრავალფეროვნებს და კვალიფიციურ დახმარების გაწევას შეუძლებთ.